14 ნოემბერს 15 საათზე საპატრიარქოს ახალგაზრდულ ცენტრში გამართება გუდამაყრული პოეზიის საღამო. ეს იქნება საქველმოქმედო ღონისძიება, აქვე დავამატებ შემოგვერთდნენ სტუმრები მარიამ წიკლაური და ადამ ბექაური. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენთან ვიცანობთ. მშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა სიხდით, რომ ყოველთვის ხოლმე იცით გამოხმაურება ამ საქმეში. მადლობა თქვენ. დიდი დიდი მადლობა თქვენ რომ მოგწანდით. უკვე მე-6-ე ტარდება, როგორც ვიცი, ეს საღამო. Წლემანდელი საღამო რითი იქნება გამორჩეული, ვინ მიიღებს მონაწილეობას? Мария. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გიხდით ამ თანადგომისათვის. Ეს საღამო, რომელიც 14-ში შაბათს ჩატარდება ტრადიციულად, საერთოდ ამ შეხვედრებს საფუძველი ჩაუყარა ჩვენმა სტუმარმა, ბატონმა ადამ ბექაურმა და დიდი მადლობა, გულწრფელი მადლობა მინდა მას უთხრა იმ ყველაფრისათვის, რასაც გუდამაყრის სკოლის მოსწავლეებისთვის ის აკეთებს და არა მხოლოდ. Და აი მე-6-ე ტარდება საღამო, რომელსაც ვარქმევთ გუდამაყრული პოეზიის საღამოს, მაგრამ ეს არის სინამდვილეში დიდი თანადგომის დღე. გუდამაყარში ერთადერთი სკოლა არის კიტოხში და გუდამაყრის საჯარო სკოლა, ასე ქვია მას, და ამ სკოლაში დადიან მთელი ხეობიდან, სხვადასხვა სოფლებიდან ბავშვები. სულ 13 მოსწავლე არის წელს ამ სკოლაში და 15-მდე პედაგოგი. ეს არის ყველაზე ცოცხალი, ყველაზე საიმედო, ყველაზე მისაფერებელი და მისახედი ადგილი მთელ გუდამაყარში, იმიტომ რომ ეს არის გუდამაყრის მომავალი. აი რა იქნება ხვალზე, ჩვენ ახლა სტუდიაში შემოსვლამდე საუბრობდით მე და ადამი. აი 10 წლის მერე რა იქნება, ჩვენ ძალიან ვშფოთავთ ამაზე, ღმერთია მოწყალე, ყველაფერი იქნება ალბათ კარგად, არ დაიცლება გუდამაყარი, მაგრამ აი რომ არ დაიცალოს, რომ იქ მცხოვრებმა ადამიანმა არ იგრძნოს თავი ძალიან მიტოვებულად, იმიტომ რომ გუდამაყარი გეოგრაფიულადაც რაღაც ისე თავისთვის არის მიყუჩებული, არც ვთქვათ შავხევ სურეთის გზაზე წასული კაცი მოხვდება იქ და არც მთიულეთში წასული კაცი, აი თავისთვის არის ეს გუდამაყარი, ხო? და რაღაცა საი ვეჭიდებით რა, რომ იტყვიან ღმერთის იმედს და ვეჭიდებით ამ ადამიანურ ურთიერთობებს, რომლის საფუძველზე ჩვენ აი რაღაცნაირად ვფიქრობთ, რომ ამ ბავშვებს გავახარებთ, ამ ბავშვებს რაღაცა იმედს ჩაუსახავთ, რომ მათზე ზრუნავს მთელი ქალაქი თუ მთელი საქართველო, იმიტომ რომ ეს საქველმოქმედო ხასიათი აქვს ამ საღამოს, მოგეხსენებათ, მე-6-ე ტარდება და ამ დღეს ხოლმე მთელი საქართველო, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მთელი თბილისი, მაინც თუ ბევრი თუ რაღაც ნაწილი, არ ვიცი ვინც იქნება, ის არის იმას ერქმევა მე ხოლმე მთელი თბილისი, ან მთელი საქართველო, იმ რამდენიმე ადამიანს, რომელიც მოდის სამებაში ახალგაზრდულ ცენტრში 3 საათზე ამ ბავშვებთან შეხვედრა, რომელსაც მოაქვს აი ყველაფერი, რაც შეიძლება ბავშვს დასჭირდეს, ველი, წიგნი, პანკარი, ამაზე ადამიანიც ისაუბრებს, თუ ბურთი, თუ ელემენტარულად სათამაშო, თუ ტკბილეული, თუ შეიძლება სამოსი, აი ნებისმიერ წიგნი, რაც ჭირდება ადამიანს ყოფილი მოაქვს, ნუ ფულიც გროვდება ხოლმე იქ ადგილზე და ამ ყველაფერს მე ერქმევა იმის სახელი, რომ აი გუდამაყარზე ყველა ზრუნავს და ეს არის ძალიან კარგი. წელს ახლა სიახლემ მკითხეთ თქვენ და სიახლეზე ვიტყოდი, რომ აი მე პირადად ძალიან მიხარია, რომ კულტურის სამინისტრომაც გამოხატა თავისი რაღაცა თანადგომის სურვილი ამ აქციისადმი და როგორც ამიმართეთ ქეთევან დუმბაძეს, თქვენ მოგეხსენებათ ჩვენ ცოცხალი წიგნების პროექტის ფარგლებში მთელი, რა ვიცი, აპრილს აკეთაგერ ოქტომბრამდე დავდიოდით მოვიარე მთელი საქართველო და როცა მივმართი, აი გუდამაყარში ვერ მოხვდით ვერც ჩვენ, მიუხედავად იმისა, რომ ვამბობთ, რომ აი არაოკუპირებულ ტერიტორიაზე ყველგან ვიყავით თუშეთის გარდა, აღმოჩნდა, რომ აი მე თვითონ იქიდან არის ჩემი მამა პაპა და გუდამაყარში ვერ მოხვდით. აი ისეთი უცნაური ბედია გავგუდამაყარში და ეხლა ვთქვით ესეთი რაღაც, რომ ქეთი დუმბაძის პროექტის ხელმძღვანელს და კულტურის მინისტრის მრჩეველს ვთხოვეთ, რომ აი რითი გამოვხატოთ ამ ბავშვებისადმი ყურადღება და ისინიც ჩაერთვნენ ამ საქმეში და მიიღებენ მონაწილეობას ამ გვარად. ეს იგი, გარდა იმისა, რომ გუდამაყრის სკოლის მოსწავლეები და პედაგოგები კულტურის სამინისტროსაგან მიიღებენ წიგნების და გამოცემების და ალბომების ძალიან კარგ პაკეტს, ასე ვთქვათ, და დიდ კრებულს იმ გამოცემებს, რომელსაც აფინანსებს კულტურის სამინისტრო, ამას გარდა კულტურის სამინისტრომ შუამდგომლობით მიმართა სამუზეუმო გაერთიანებას და ეს ბავშვები დილიდან, როგორც კი ჩამოვლენ, უკვე განრიგი გაწერილია მუზეუმთა გაერთიანებას, ჯანაშიას მუზეუმთა ხელმძღვანელობას, იქ თავისი პროგრამით უკვე ხვდებიან, უკვე გველიან, უკვე გამოხატეს, ასე ვთქვათ, მათაც თანადგომის სურვილი და მადლობა მინდა გადაუხადო ყველას, ვინც ჩვენი მასპინძელი იქნება წელს ამ მუზეუმებში და 3 საათამდე ჩვენი პროგრამა, ანუ ამ ბავშვების პროგრამა გაწერილი არის ისე, რომ ჩვენ ბევრ საინტერესო რაღაცას ვნახავთ ქართული ძირძველი და ძველი კულტურიდან. ისე რომ აი ეს არის სიახლე. მე მიშოვანი ასე ვთქვით, ერთსულოვანი თანადგომა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა.
Batonni adami chemoiqvanit dialogshi Elisabetma kitkhat, magram tken artkvit, tken vitqvit, albat art sitqvit ise tsakhvat am studiida da tken siqebt am sagamoshi monatsqlobs, am tken tkeni shemokvedebitats tsarsgebit Batonni adami da Kalbatoni Mariam. Mogesalmebit kudamaqnari Kalbatoni Mariam tsarboshobi da kudamaqarma bravali iset sasakhelo shvili aguzarda sakartvelos matchoris Kozerdi Chokheli una itkvas რომელიც გარდაცვალების კვირეული და სიმბოლოდ ვამხოთ ხოლმე ამას აი დაახლოებით იმ პერიოდში მოსულ კვირას ჩამოყოს ხოლმე ბავშვები და ყველაზე ცნობილი გუდა აი ეს გოდერძი ჩოხელს საყვარელი გუდა მაყარა გოდერძი ჩოხელს ერთ-ერთ განში რა გადაარევს ხო ზარდების ძალიან დიდი იმას დაატარებდა გოდერძი ჩოხელი ამას ათქმევინებდა თუმცა გუდა მაყრის მივარდნილობა მადარდებსო და ეს ჩიხი რაიონია გუდა მაყარი მოიხსენებათ და ადრეს მეთქვი ამ სტუდიაში რომ აი ახლა ხელ დამირეკეს და მეთქვი რომ ჩამოუთავლია გუდამაყარში და თოლს კიდევ ისეთი უდაბური სახე არ აქვს გოდერჩოხელი იძახის აი თოვლის შემდეგ აშამბებულ ჭინჭარმოდებულ კარბიდამოს აქვს ესეთი ცივი სახეო და რომ აი მრავალი დარტიდან ეს რომ მაინც არ ასრულდეს და ორღობებს და სახელმწიფო მიმავალ ბილიკებს იმ მოხუცებთან ერთად ეპნიდნენ ის ბავშვები სკოლდიმ სკოლის ხელის შეწყობაა რომ თული რომ ეს გუდამაყრის სკოლა ერთადერთი თუ არა ერთ-ერთი ნათელი სამთელია საიდანაც ქარი მოუბერავს იმ ხრიდან ჭირდება ხელის მოფარება რომ როგორღაც შევინარჩუნოთ ჩამოშლისაგან რომ როდესაც ადი ხარ იქ არავინ არ იცის შენ უფრო გადაეტრება შენი ფუძე თუ იქ დარჩენილებს სტუმარი აი ზამთრის თოვლიანი ღამეები რომ გაუძლიათ გასოფლის იმედად გასაფხულის მოლოდინში და მე შაბათ დღეს ქავდა მარიამას სწორედ თქვა ვინც მოვა მთელი საქართველოს სახელით მოვა ამ ბავშვების აი ამ ბავშვების სიხარულის მისანიჭებლად და თვითონაც დიდ სიხარულს მიენიჭებათ რადგანაც წარმოშობით გუდამაყრელი პოეტები ტარიელ ხალხელაური მარიამ წიკლაური იქ წარსგენია თავის შემოქმედებით თავასი ჩოხელი თემა წარმოშობით გუდამაყრელი გადაცვლებდნენ მარიამ წიკლაური გოდერჩი ჩოხელი შემოქმედებას მოწვეული მსახლეთად წაიკითხავთ თითოეულის ბავშვები საიდანაც აი ნატერფალებზე და სადაც რომ გოდერჩი ჩოხელი დადიოდა და მაი თქვა ეს რომ ძალიან ძნელია ზამთრის გადაგორება გუდამაყარში. საინტერესოა ეს კომუნიკაციები, ინტერნეტი, სატელეფონო კავშირი, არის ხელობები, რომ საერთო ტელეფონი არ იჭერს. ინტერნეტი კი არა 4 წელია არ ქონდათ. მანქანა და ავტობუსი რომ ქალაქამდე ჩამოეხცე. ვიცით რა არის. არის, როგორ არ არის ეს. არა, ეხლა მარშრუტკა ეს ტრანსპორტი აქვს ეხლა. დგას ესეთი ანძა, ჯეოსელის ანძა, მაგრამ აქ რა ხდება რაც შესაძლებელი ცით. მხოლოდ ტელეფონო კომუნიკაცია არ არის. როდესაც ხეობაში მომწყდეული კუთხე იზამთრებს მთელი 8 წლის განმავლობაში მკაცრ პირობებში, ის მე ერთი წლის განმავლობაში ეს ბავშვებმა უნდა იგრძნონ თავი რომ ისინი არ არიან მიტოვებულები და თანაბარ პირობებში რომ ჩადგნენ, მაგრამ სწორად თქვა რომ მას მუზეუმის ოთხეულა კონდეს. ელემენტარად შეხება ხომ ეს ცოცხალ წერალთან, რომელიცაც შეიძლება თბილისად ბავშვს მისთვის ჩვეულებრივი მომენტი იყოს რომ შეხვდეს ტრანსპორტშიც კი და აი ამ ადამიანს ბავშვი რომელიც ჩამოდის და მას ურთიერთობა ხდება უკვე თბილ გარემოსთან და გვინდა კიდე ერთი ეს გამოხატოთ რომ თუ გამოგვეხმარება რომელიმე სკოლა, ბარის სკოლა, რომელიც დაუმეგობრდება გუდამაყრის სკოლას და ისინი მთის იმ ციცმედის პერმიუკარებელ წერვალების ბილიქს გააყვებიან და ესენი კიდე ბარში რო ჩავულენ დაუმეგობრდება. Who არიან მოხალისე პედაგოგები, რომლებიც მიდიან გუდამაყრის სკოლაში? Педагоგები ჯერჯერობით ახლა ხო რაღაცა პროგრამები არის და ფათაში მუშაობენ, მაგრამ იქ ძირითადად მუშაობენ გუდამაყრის. ერთადერთი ადგილი არის რომ შიც გაიცემა საბიუჯეტო ხელფას. ეს არის სკოლა. არაფერი არ არის სხვა გუდამაყარში. ჩვენ ეხლა როგორ რაზე ვლაპარაკობთ, იცი? ჩვენ ვლაპარაკობთ აი ესე გუნდი ხო შეიძლება 13. კი, როგორ არა, გუნდი. 10 წელს წინ 260 ბავშვი სწავლობთ. ხო. ჩვენ გვინდა რომ ეს ქვეყანა აშენდეს, არა და აი მთის კანონი მიიღო სახელმწიფომ და რაღაცა ესეთი პერსპექტივა გამოჩნდა, მაგრამ რეალურად ხო აი რა არის? აი რაც ეს ღონისძიება ტარდება 6 წელია ხო უკვე. წინდან წლამდე როგორ იცვლება იქ გუდამაყარში ვითარება? შეიძლება გამოიყენოთ. არის გამოცვლილება თუ რაღაცა და არის ღონისძიება ტარდება. იმდენი შემოსავ იმდენი რაღაც გროვდება რომ არც ერთ ბავშვს და არც ერთ ბავშვის მშობელს არ უყიდი არც ერთ სასკოლო ნიშნებს პატარა შვება და ამას გარდა როდესაც ჩადიან საზოგადო მოღვაწეები ქალბატონი მარიამის თავოსნობით ერთხელ წერილს წამოვიდნენ
ჩამოინა. მათო განს ჩამოინა ბუდამოშა, მათო განს დააქვთ იმისი რომ მათი აი ეს მათი სრულფასოვანი წევრები არიან და მათ ფეხლის ჩართულები და არა ხელში გამოწვეული. ხო, ეხლა რაშია, რა არის საქმე და რა არის აი მთავარი სალაპარაკო? იცით, ჩვენ გუდამაყრის სახელი ასოცირდება აი გოდერძი ჩოხელთან, უფრო მიუხედავად იმისა რომ აი გუდამაყარს მამუკაცი კლაური ყავდა შესანიშნავი პოეტი და მწერალი ადამიანი და რა ვიცი, ბევრი ვიღაც ისეთის, ხო, მაინც აი გოდერძის სახელი არის გუდამაყარი ქართველისთვის. გოდერძიმ გააცნო გუდამაყარი საქართველოს და გოდერძიმ შექმნა რაღაც ისეთი ფენომენი, ახლობელი გახადა და აი გოდერძის სახელზეც კი, ანუ ის რაც უნდა გქონდეს აი იმას ვამბობ. აი გოდერძის სახელზეც რაღაც როშე ხო შეიძლება კულტურის ცენტრი, ან რაღაც ბიბლიოთეკა გაიხსნას, რაღაც ისეთი დაწესებულება სახლი მის სახელზე, მე არ ვამბობ რა ის სახლ მუზეუმზე და რაღაც. აი თქვათ კიდე გპირდებიან, გპირდებიან იმედია რომ თის კანონია თუ რაც არის თუ თანხებია გამოიყოფა, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში რეალურად, რეალურად არაფერი არ გაკეთებულა. ერთი დღე გუდამაყრის ზეიმი, ეს არის ოქტომბრის დასაწყისში, როცა გოდერძი ჩოხელის დაბადების დღე არის. აი მაშინ როცა იკრიბება გუდამაყრში არის საქმე. ძალიან კარგი გამგებელი ხავს დუშეთს ახლა ჩოხელია თვითონ გიჯულობა და შეკვეთა. ძალიან კარგი პიროვნებაა და შეკვეთა. მაგრამ ხო, ფერს გააკეთებს იმის რომ გოდერძის კარგი ამბავში ამ ეტაპზე ჩვენი თანადგომა მათ ჭირდება. მომავალს აუცილებლად ჩავერთვებით აღვნიშნავთ. ჩავერთვებით ჩვენ. ეს რომ ქველმოქმედებითი ხასიათის საღამო და რომ რაც უფრო ბევრი მოვა თქვენი ტელეეკრანიდან უთხრათ მიმართოთ. საღამოს გაახსნა. რაც უფრო ბევრი იქნებით მოსული და თანამდგომი იმ ბავშვების და გუდამაყრის ხეობის, აი ეს სიკეთე არ დაიკარგება. 14 ნოემბერი შაბათი 3 საათი. საღამოს მოწვეული ფოლკლორული ასამბლეა და ერთობით კიდევაც და მოკლედ ამის ფაგვინდა სიკეთესაც გააკეთეთ. ხატროიდან რომ მოიტანო ბიუჯეტი შეამსებათ თუ სასკოლინეტარი თქვენზე დამოკიდებულია. დიახ და ნუ გონია ის რომ რაღაცა რაც გარელებო გვაქვს ის შეიძლება ყველა სკოლის ჩვენთვის ჩვეულებრივი რამე შეიძლება ითვლებოდეს, ვიღაცა შეიძლება აკლდეს. იგივე სამოსი. ყველაფრით რითი შეგვიძლია ჩვენ დავეხმაროთ ამ ადამიანს. შეიძლება დახმარება და ელემენტარულად სპორტული ინვენტარი და ასე მინიმალური თანხაც რო გაიღონ იქ ყუთით გასულმე და არანაირი გამკითხავი ვთქვათ რა იქ რამ რა ჩავა, მაგრამ ისიც რაღაცაში მაგრამ ბავშვებს და მათ მშობლებს გამოადგება. ასე რომ მოაკეთოთ სიკეთე იმით რითი შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა. ადამ ბექაური, მარიამ წიკლაური საუბრობდნენ განთიადის სტუდიაში.